საათნახევრის მოხსენების შემდეგ საკანონმდებლო ორგანოში პოლიტიკური დებატები გაიმართა მიხეილ სააკაშვილის გამოსვლას საპარლამენტო უმრავლესობა და უმცირესობა აფასებდა პრეზიდენტს მწვავე კითხვების დაუსვეს. როგორც წარიმართა პარლამენტში პოლიტიკური დებატები ლევან ტაბიძე ამბობს. საკანონმდებლო ორგანოში პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ საპარლამენტო უმცირესობის და უმრავლესობის დებატები გაიმართა. დებატებისთვის დროს საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობასაც თანაბრად 45 წუთი დაეთმოთ. დებატებში სიტყვით პირველი ქრისტიანი დემოკრატები გამოვიდნენ. მაგდა ანიკაშვილმა ჯანდაცვის სისტემაში მიმდინარე პროცესები მკაცრად გააკრიტიკა. მშობიარობა დღეს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული სამედიცინო მომსახურებაა და ოჯახებს განსაკუთრებით რეგიონებში ძალიან უჭირთ საჭირო თანხის შეგროვება. სწორედ ამიტომ ქრისტიან დემოკრატები გთავაზობთ ჯანმრთელობის იაფი დაზღვევის პაკეტს დაემატოს მშობიარობის კომპონენტი. სრულიად გაუგებარია, რატომ მკურნალობს მთავრობა უფასოდ 3 წლის ბავშვს და უარს ეუბნება 4 წლისას. აქ არავითარი სამედიცინო მოტივაცია არ შეიძლება იყოს. ამიტომ გთავაზობთ ასეთი ავწიოს 7 წლამდე. უმრავლესობის წევრმა ოპოზიციის კრიტიკის გარდა უკვე გატარებული რეფორმების გახსენება მოსთხოვეს და მაგდა ანიკაშვილის გორში, ქუთაისში და ბათუმში აშენებული საავადმყოფოები შეახსენეს. რაც თქვენ ჩამოთვალებთ, ნამდვილად არის ჩვენს მიერ გახმოვანებული საკითხები, ოღონდ ეს სტილს გეტყვით და კარგია სხვათაშორის. ჩვენ ვთქვით, რომ 6 წლამდე ბავშვებს დაუზარდოთ დახმარება, თქვენ ვთქვით 7. ახლა გამოვლეთ ჩემი კოლეგები, აქ შემიძლია ვთქვა, ალბათ მაგდას დაავიწყდა ეთქვა იმის შესახებ, რა გაკეთდა ქუთაისში, რა გაკეთდა ზუგდიდში, რა გაკეთდა გორში, საავადმყოფოებს გულისხმობთ. არ შეიძლება ჩემო პატრიცემულო კოლეგებო, ყველაფერზე სუდის საუბარი. რაც კარგი გაკეთდა, იმაზეც თქვენ შეიძლება ბევრ ამას სხვანაირად უყურებთ, მაგრამ იმაზეც თქვით, რომ თქვენ აი ამ საქმის თანამონაწილე ხართ. საპარლამენტო უმცირესობის ლიდერის გიორგი თარგამაძის შეფასებით ხელისუფლებამ შექმნა ქვეყანა, რომლის მეთაურიც უნდა იყოს სუპერმენი, ხოლო მისი გარემოცვა ავატარები. სწორედ ასე დაიწყო გიორგი თარგამაძემ პარლამენტში გამართულ დებატებზე გამოსვლა. თქვენ შექმნით სისტემა, რომლის სათავეში უნდა იჯდეს სუპერმენი, არანორმალურად ჭკვიანი, შრომის მოყვარე, პატრიოტი, არანორმალურად ჯანმრთელი ადამიანი, რომელიც დღეღამაში 25 საათს იმუშავებს და განაგებს ერთპიროვნულად. პრეზიდენტად სუპერმენი და მის გარშემო მთელი მისი ამალა, მთელი მისი მთავრობა და საკონსტიტუციო უმრავლესობა, როგორც მისი ავატარები, რომლებიც ყველაფერზე კვერს დაუკრავენ. თქვენ უშვებთ ფუნდამენტურ შეცდომას, როცა აძლიერებთ ქვეყანას ადამიანის, პიროვნების, მოქალაქის დასუსტების ხარჯზე. ეს არ არის ძლიერი სახელმწიფო, ეს არ არის ძლიერი პრეზიდენტის ქცევა. უმცირესობის ლიდერის კრიტიკას უმრავლესობის ლიდერმა უპასუხა. პეტრე ცისკარიშვილმა თარგამაძეს ჯეიმს კამერონის შემოქმედებით ცუდმა მოუწონა და პოპულისტურ გამოსვლაში დაადანაშაულა. ეს იყო ერთგვარი თავისუფალი თემა ჯეიმს კამერონის მოტივები გიორგი თარგამაძის შემოქმედებაში. მან ვიცით ჩვენ ყველა ვინც არის ჯეიმს კამერონი, ავატარი პირველად რომ ახსენა, ვიფიქრე რომ ის უბრალოდ ბატონი ჯეიმს კამერონის ფილმების მოტოფიალია, ხოლო შემდეგ მის გამოსვლას რომ მოусმინე და კიდევ არაერთხელ გაიმეორა ავატართან დაკავშირებული ისტორიები, უბრალოდ ვიფიქრე რომ ამ ამბის მთქმელი საღაზრთან უბრალოდ ავადარის. საკმაოდ კრიტიკული იყო საპარლამენტო უმცირესობის წევრის გიორგი ახვლედიანის გამოსვლა. ახვლედიანმა პრეზიდენტს განუცხადა, რომ მან 6 წლის განმავლობაში ქართული სახელმწიფოებრიობის შექმნა ვერ შეძლო. ბატონო მიხეილ, თქვენ არათუ ვერ შექმნით სახელმწიფო ამ 6 წლის განმავლობაში. ქრისტიან დემოკრატებს მიგვაჩნია, თქვენ ამის პოლიტიკური ნებაც კი აღარ გაგაჩნიათ. თქვენი საპრეზიდენტო ვადები პრაქტიკულად გაფლანგეთ. ასე რომ მადლობას სასვლისას აღარავინ გეტყვით. ახლა ერთი ღა დარჩა ბატონო მიხეილ, რომ თქვენ მოახერხოთ და თქვენი წასვლის შემდეგ ამ ქვეყანაში ქვაზე მაინც დატოვოთ, რომ შემდეგ უკვე ჩვენ დღეს მხოლოდ ქვეყანა საქართველო სახელმწიფო ჩამოვაყალიბოთ, დემოკრატიულ სახელმწიფოდ. გაიხარეთ, მადლობთ. ბატონო გიორგი, სანამ რამე საკითხზე გამოხვედრდეთ ხოლმე, პატარა კომპეტენცია დაიგროვეთ ამ საკითხში, იმიტომ რომ კომპეტენციის გარეშე გამოსვლები არაადეკვატურობას უახლოვდება. თუ ადამიანებს თავის კუთვნილ პენსიას 14 ლარიანს არაძლევენ 17 თვის განმავლობაში, ეს არ არის სახელმწიფო. თუ ვიღაცა 6 წლის განმავლობაში მცირედით, მაგრამ მაინც ზრდის პენსიას და მას დაგვიანების გარეშე გასცემს, ეს უკვე სახელმწიფოა, ჯერჯერობით არა მდიდარი, მაგრამ არის უკვე სახელმწიფო. თუ ახალგაზრდა თავის ცხოვრებას იწყებს ჩაწყობით და იწყებს ქთამით და სხვანაირად მას არ აქვს გზა გახსნილი უმაღლესი სასწავლებისგან, ეს არ არის სახელმწიფო ბატონო გიორგი. მაგრამ თუ ის თავის ცხოვრებას იწყებს პატრიოტული შრომით, სწავლით და თავის უნარებით, ეს უკვე სახელმწიფოა.
საკანონმდებლო ორგანოში გამართული დებატების შემდეგ პრეზიდენტის შემაჯამებელი სიტყვით გამოვიდა. მიხეილ სააკაშვილმა ოპოზიციას ვრცელი კრიტიკის შემდეგ შავი სათვალეების გაწმენდა ურჩია. მე მინდა ასევე დიდი მადლობა გითხრათ ბატონ გიორგი იმისათვის რომ სუპერმენად მოგვიხსენიეთ ან მე ან ჩემი მეგობრები ნამდვილად ეს პრეტენზია არ მაქვს. ჩვენ მართლაც ვცდილობთ რომ კარგ ჯანმრთელობაში ვიყოთ და კარგ ხასიათზე ფრენა არ ვიცით და არც ვაპირებთ გაფრენას. რამდენადაც ვიცი ეს ფილმი ავატარი არის რომ მიხვიდე და რომ ნახო უნდა სათვალეები გაიკეთო. მე ნამდვილად ვისაც აბიზრო აქვს მე ნამდვილად არ მოგიწოდებთ რომ ფერადი სათვალეებით უყუროთ რეალობას. არავის არ მოუწოდა პირველ რიგში მთავრობას და საკუთარ თავს და ასევე უმრავლესობის წევრებს. თქვენ გაქვთ უფლება უყუროთ შავი სათვალეებით ასეთი ოპოზიციის მძიმე ხვედრი. თუ ყველაფერი შავად არ მოგეჩვენათ შეიძლება ლუკმაპურის აზრით დაიკარგოს ოპოზიციის, მაგრამ ძალიან რთულ ხანდახან მაინც გაწმინდეთ ეს თქვენი შავი სათვალეები.